ზამშვიდობის. ზამშვიდობის კიდევ ერთხელ. შემომეჭამა. შემოგეჭამა. კიდევ ვერდი მაყურებელს ეთერში გავსიჯავთ მეთქი, მაგრამ ძალიან გერმია. ეს გარეთაც არ დააკელი. ჩვენ მოამზადეთ კრემი, ძალიან მარტივი, ძალიან სწრაფი კრემი, კრემი ყვირდა მაწვნით. ეხლა უნდა მოვრთოთ ჩვენი ულამაზეს დესერტი. იგი გაწურული მაწონი გამოვიყენეთ, კრემყველი და შაქრის პუდრა. და შაქრის შეურია სპირულინა ლურჯი ფერის მისაღებად და ცოტა ყვითელი ყვავილი მეორე კრემს. ახლა კი ორ ცხობილებს, რომელიც დავაჩობერეთ ნინჯას, ძალიან მძლავრდა. ესეთ ფუდ პროცესორში, რომელსაც ბევრი ფუნქცია აქვს და ესეთი არაჩვეულებრივი ტექსტურა მივიღეთ, ძალიან სწრაფად. გადაურიოთ, ცოტა კარაქს რო უფრო შეწევდეს და მივიღოთ აი ჩიზკეიქის. ჩიზკეიქი გამოდის. კი, უფრო შეწებული რო იყოს. მე ესე უკვე და გავაერთიანეთ ჩვენი დესერტის თავზე. ბევრი ტექსტურები რო გქონდეს ამისთვის, გადავიტანოთ და გადავანაწილოთ უკვე შეციებული არის თან, ანა როგორ მოგწონს თან. უგემრიელ ესე მართლა ძალიან გემრიელია თან. მარტივეს ეს სტუმარი მოგივიდა. აჰა. გამოიღე, მოამზადე, გაუმასპინძლდი გამტოვა. დიდი დაწესებას აჭირდება. ყველაფერს ვამარტივებთ. და შემდეგ აი მოცვი ძალიან მოუხდება ამ ფერებს ამეთახმებით და თვითონ გემოს ძალიან მიყვარს მოცვის დესერტებში. ნებისმიერ სხვა ხილი შეგვიძლია ასევე გამოვიყენოთ. ასევე მინდა აღვნიშნოთ. გამომეზე ძალიან. აი ეს მომაყარეთ. ბევრი მოცვი, რომელიც ბევრი ვიტამინებს შეიცავს და ძალიან სასარგებლოა. ესე ვიტამინები ახსენე და მთლად არაჯანსაღიც არ არის ახლა. არაჯანსაღი არის. ხო, შაქარი კი აქვს, მაგრამ ცოტა შაქარი აქვს. რეალურად ძალიან ცოტა გაუკეთეთ. ბოლოში პიტნა. კი, ძალიან. პიტნა. ყუთი. ყველაფერს. ისე ფერი არის ახალი, ისევსა თან მე არომატიც ძალიან მიყვარს. კი, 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 კი. აი, ასეთი უამაზესი. ყუთი პიტნა. დესერტი. მივიღეთ. მე გვინდა ძალიან კარგი. ძალიან კარგად გამოიყურება. ეს თავარი არის. მე ძალიან ხო. დიგლასაც შვენიერი იქნება, მინდა გითხრა, მაციოშო ჩადო კაცივდეს და გამოვიდა. კი, თელი ღამით, კი, დღეს და რომ მზადებ. მე მიყვარს თილით ტკბილი საუზმეები ესე. კი, შეგვიძლია ჯემი ნახშირწყლებით მდიდარი. ოასხაც სხვადასხვა ფერები, ჯემი შეურიებ თან ამ კრემს და ძალიან გასხვავებული ესეთი სხვადასხვა ფერის და ტექსტურის გამოყენება. გიორგის არ ვიცი, მაგრამ მე ძალიან მომწონს ჩვენ სამზარეულოში დესერტების მიმართულება და მიუყვეთ ამ ხას. მე ძალიან მომწონს. მე ძალიან მიყვარს დესერტები სხვადასხვა ფერის და სწორედ ტკბილი, ტკბილეული და ჯანსაღი ტკბილეული განსაკუთრებით. კაი, ესეც ჩემი წილია. და ეს მოცვი არის განსაკუთრებული თბაგარი რაღაც ხალხს. მომჟავოც არის, მოცვი ყველაფერი აქვს. ხო, კაი, ყველაფერს უხდება. ზოგადად მარტივი კია, მაგრამ მაყურებელს შევახსენოთ, რომ რეცეპტი დაიდება დილამშვიდობის საქართველოს Facebook გვერდზე და ასევე Instagram გვერდზე და შეგიძლიათ მალე სტუმროთ და მოამზადოთ. შეგიძლიათ გაგვიზიაროთ ასევე თქვენი შემოქმედება. ეს იყო ჩვენი დღევანდელი გადაცემა. რა თქმა უნდა, ხვალ დილის 8 საათიდან ისევ თქვენთან ერთად ვიქნებით, აქ გემშვიდობებით, გივსურებთ მშვიდობას და კარგ დღეს. მშვიდობა პირველ რიგში ყველას და ჩვენს მეგობარ უკრაინელებს. დროებით. დროებით.